რუსეთის მოქალაქეები ნაქირავებ ბინებს ტოვებენ და საქართველოში საკუთარ ბინებს ყიდულობენ, ამიტომ 2023 წელს გასაყიდი ბინები კიდევ უფრო გაძვირდება. თითქმის ერთწლიანი ქირავნობის შემდეგ რუსები და ბელარუსები ამჯობინებენ, უძრავი ქონება შეიძინონ. ბინები გაძვირდება, შესაბამისად ჩვენს მოქალაქეებს უფრო მეტად გაუძვირდებათ ფარდობითად, ვიდრე მათი შემოსავლები იზრდება და შედარებით მძიმე ტვირთი იქნება. მოგეხსენებათ, რომ ქირაც გაძვირებულია შესაბამისად, ამიტომ ეს ძიმედი მოქმედებს. სადაც ფასები დღესდღეობით არის დაბალი, იგივე ფასთა გამოთანაბრების პრინციპით, იქ უფრო მეტად გაიზრდება, ლოგიკურია. მას შორის მასზე გავლენას ესეც მოახდენს ეს ფაქტორიც, იგივე იმიგრანტთა ზოგად ნაწილი, რომლებიც მიგრირებენ ძირითადად როგორც რუსეთი, ბელარუსია, უკრაინა. ეკონომისტები ვარაუდობენ, რომ 2023 წელს ბინები თითქმის 20%-ით გაძვირდება, ქირის ფასი კი დაახლოებით 30%-ით გაიზრდება. ზრდას ჩვენ ქვეყანაში შემოსული რუსეთისა და ბელარუსის მოქალაქეების ხანგრძლივი პერიოდით დარჩენა განაპირობებს. ხშირ შემთხვევაში თითოეული უცხო ქვეყნის მოქალაქე ჩვენ ქვეყანაში რამდენიმე ბინასაც კი ყიდულობს. 2023 წელს რაც შეეხება ჩვენი მოლოდინით 2023 წელს ფასების ზრდა გაგრძელდება, როგორც გასაყიდი ფასის, ისე გაქირავების ფასის ზრდა. გასაყიდი ფასს რაც შეეხება ჩვენ ახ ველოდებით, რომ 18%-ით გაიზრდება დოლარში, ხოლო გაქირავების ნაწილში ველოდებით, რომ 28%-ით გაიზრდება დოლარში. გაყიდვების ნაწილში ამ ზრდას განაპირობებს ის, რომ ძირითადად თუ კი 2022-ში მიგრანტების უმეტესობა გაქირავების ბაზარზე იყო კონცენტრირებული, ჩვენ ველით, რომ მათი საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი დღეს უკვე გადაინაცვლებს ყიდვის ბაზარზე და ისინი ქირაობის ნაცვლად შეიძენენ ბინას და რადგან გადაწყვეტენო თქვა ხანგრძლივად იყვნენ სამზე დაუკავშირებენ თავენცხოვრებას საქართველოს. ბოლო წლებში ინფლაციის მაღალი მაჩვენებლის გამო გაძვირდა ბინების მშენებლობის ხარჯი, სამშენებლო მასალა და მუშახელი. მხოლოდ 2022 წელს კვადრატული მეტრის გასაყიდი ფართის ღირებულება დაახლოებით 40%-ით, ანუ $160-ით გაიზარდა. 2023 წელს კი კიდევ უფრო გაძვირებული ბინები ღარიბი ქვეყნის გაღარიბებული ხალხისთვის რთულად ხელმისაწვდომი იქნება. მცირე შემოსავლის მქონე ჩვენი მოქალაქეების უმეტესობა ბინებში გაზრდილი ფასის გადახდას ვერ შეძლებს. შეიძლება გაიზარდოს რიცხვი იმ ადამიანებისა, ვინც ბინებს შეიძენენ, იმიტომ რომ გაუგებარია როგორი იქნება და უშოთ რუსეთის ხელისუფლების პოლიტიკა მათ მიმართ, რომ შეუძლიათ თუ არა დაბრუნდნენ რუსეთში. ამაზე იქნება დამოკიდებული ალბათ. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ რუსები დაიწყებენ მასობრივად ბინების შეძენას, ან გააგრძელებენ, რასაკვირველია, ეს მოთხოვნა გაიზრდება ბინებზე და ფასებიც ალბათ გაიზრდება. პრობლემა იმაშია, რომ დაბალშემოსავლიანი მოსახლეობა, როგორც არის საქართველოს მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი სამწუხაროდ, ამით ზარალდება. ანუ ისინი როგორც წესი არ ფლობენ ბინებს, არც გასაქირავებელი აქვთ და მათ უბრალოდ უძვირდება ცხოვრება. თუ 2022 წელს რუსეთიდან და ბელარუსიდან შემოსულ მოქალაქეებს ბინების გაძვირებაზე ირიბი გავლენა ჰქონდათ, 2023 წელს ეს ფაქტორი ბინების ყიდვისა და ქირის ფასის გაძვირებაზე პირდაპირ გავლენას იქონიებს.